Nein, das hätte ich auch da. Das ist auch logisch, ja. Kann nicht. Was alle überlegen, so ist der Turm und so sitzt er zum Solda. Ich mag es nachher, oder ich sage ihm. Christian Reichen Schrubach Bach Daima. Арагат гიცოცხლეთ საძმომ, ნაკაც სიყვარულები, მეყვარულები, ნანგლები და ტუნკლები, ვაკრავი, სგავალთ, შრობა ჭიჭან მოულელი ხომ არ არის.
მე კი გავალ. მაგრამ მე რა ხდება? მე ახანე ღობი იქნება, მომაჩემს. არა ის. შეიძლება ძველია ეს ყობა. ანუ ცხრობა ვიპოვე ხა კიდე. სამივი. სად მივდივარ? შვეიცარიის ტყეში. ან მივე პორტყიალები. არა არა ეს გამჩენი არ მასვენებს მე არც ერთ ვარიანტში. ჩავიდე? არა, არ ჩავალ. გონიერებას მომხმობ. ასე იგი, დავიწვი უბედურად. დავიღალე უბედურად. აი. ესეთი. აა. მომაზი რაღაცა. ვერ ვიტყვი ხა. წუნს ვერ დავ. ზარი საიდან დარეკეს ამარასწორებმა? ვია? თავის თირეკება? წეღანას დაიდეკა. მოცრო მინდა. შიგნით შესვლა, თორე სასაფლაოზე რა ჯანდაბა მინდა. არ ვაპირებ. მე ძალიან ბევრი ექსპერიენსი მაქვს მოსაგროვებელი. ნონწონს. მოგზაურობები. მთელი ოჯახი აქ არის რა, იყო. 2016 შემოვერთათ ჯამეტი რაღაცა. ვოიბოლდი. ჯრები აქაც არის. ესეთი საინტერესო ქვა ლამაზი მოყვავილნარებული ვიღაცა, აი ესე ვლის. ზონაირი მოსკვავი აქ ამას მოიყაცოს. აბა მივიდე ახლოს გოვიგოვინარი. მომთვალში მომხვდა მადელინ კნობლაუჩვის. ჯოან კნობლაუჩვის. ეს გაიხნის, ეს არცე გაიხნის. მარა კარგად გიცოცხლია დაოხორეშან. დაოხორეშან კი არა დაოვიღაცა. რაც გეწერა მანდ. ეს ეს ეკლესია რადიდებულია. კიდე არ არის რომ ჩამოვჯდე მარტო. მოკლედ ყველა საფლავის დათვალიერებას აი 100%-იანი არ ვაპირებ. 100%. და ნახოთ ახლა ესეთი ლამაზობები. მე ვიყავი, მაგრამ შეჭრეტა შეიძლება. უნდა ის მოცულ ადამიანს ცნოს ჩვეულებრივი ესენი აქვს აქედან. გეტილია? და გეტილია, გადა. ის რაღაცნაირი კუბიკებში დევს. მზის საათი არის ეს. Jesus Christ. Don't you? აა, წეწერი არ ვიცი. ეს ხატრობა აქ. მოგსოვთ? მოგვიგებთ? ნუ თქვით.
Interesting. Super. Interesting. Kita shemauli. Zali and how interesting.
ვიღაცაში სალოცი გავყადე. მეგონი მოუწევს ახლა ცოტა შემოწმების ჩატარება, რომ მოვლოდნელი ეფექტი მოიხსნას. არ მინდა დავღონც ვიდექი ჩემთვინ. ახლა დავედი. ეთილათი პიტებს ინახე. ყოველს როგორ უვლის. Not. Wilderswil. This expert, you are Wilderswil. This expert, you got it. Chilling. Moklet. At the end of the day, it's hard to sleep. Da. Sad, magari khediak. It's me. Yunuk Frau არის ალბათ რომელიღაცა. ასე გამოიყურება ველოების სტაიანკა. ჩვენი ურნები აქვს შვეიცარიაში. წარმოგიდგენია ალმენშტრასე. ჰანტენ რუნ. Ჩვენც ახალი ხმა იმედი. ანუ ჩვენი ნაწილია ესეთია. Gro. ას გვიწერენ Wilderswil. Schiringe Platte. Wilderswil information. Information. Interlakenში არ წავედი. აი ჩემი მადარებელი, ძველი მადარებელი. უნდა გავარკვიოთ შირინგე პლატე. Ringe plate aram surs. Men surs. Ai. Shinige plate. Jungfrau. Akujek mem. Viare. Jungfrau ebibnache. Bachenhof. I am Eps Vusomine. Zomi, let's go down. Brunnen, she undergoed.
პირველად დახმარების ვეშები, შესაძლოა რომ გახდეს station regulations. Როგორც ათანთალებს პატარა გოგო. ესე არის შობენ. შენი პლატა. Going and sleep. Ორი მომიტე, ოკეი. Wilderswil. Where you go, Hattie? Huh? Oh, how did you do it? It's me, this. Say, Wilderswil. I said it's public toilet. Ჩვენ მოვიდეთ ჩემი მატარებელი. ლაუტენბრუნენისკენ მიმავალი.